საღამო მშვიდობის საქართველოში 19 საათია უყურებთ დიეს საინფორმაციო გამოშვებას მე ირმა ბუზიაშვილი ვარ. Coronavirus-tan dakavshirebuli tsertilovani shezghudvebi pirvel teberulamde shenarchundeba gadazqotileba sakoordinatsio sabchom dghevandel sxdomaze miigo. Arsebuli regulatsiebis mokmedebis vadis gakhankrtsilebebas ekhmaurebian opozitsiashi isini mtavrobis aghnishnuli gadazqotilebis shedegat kveqnis ekonomikuri mdgomareobis kide upro gauaresebas varaodoben. Politikur tsreebshi gaketebuli shefasebebi Irakli Koshedze moismina. When Vimjelet dress, the Mivet Gadatotileba room, Irvel Teberulam, the Shevinarchunot, his regime, Rats dress Arcebos, as a Tilovani, Shesudwebis. Amisha Hebekonomki Sadam Gradigan with Arabis Minister Manatia Turnavam, Coronavirus and Dakashirevi, Chekunili, Utrebata Shores, a coordinatio subjustas, Levishan the Gunnets Hada. Missit Mit Pirol Teberulam, the Arcebul periods, Heli Supleba business sectors, Armadin Leptan Act, Urshehodreb Shigamoikanebs, at a Teberwa Chusar Togasnaus, Nulkos Rogots Transportis, as a businesses Mimar to Levit. Ჩვენი ამოცანა არის რომ პირველ თებერვლამდე დარჩენილი ეს 2-3 კვირა გამოვიყენოთ იმისთვის რომ ძალიან აქტიური კომუნიკაცია ქონდეს ბიზნესებთან და მოვემზადოთ პირველი თებერვლიდან უფრო ასე ვთქვათ უსაფრთხო გახსნისთვის თუნდაც იგივე ვაჭრობის სექტორს რაც შეეხება ან საზოგადოებრივ ტრანსპორტს რაც შეეხება ჩვენ ყოველდღიურ რეჟიმში ვხვდებით ამ ბიზნესებს Economic is Adam Gradi Gamitarebis Ministries, Amgans Hadeba Sukum of Hoshepasebebi political trepshi. Koshimok Medi Oppositiuri Party Abis Armadgen Lebis Accordinatio Subjos Mirabul Gadatskotilebas, Utsunebenda Amboben, Rom Agnishnuli Economicas Kideu Prodazareps. Samsukarot Covid Pandemia, the East Chaket will be the Ahali Regulatia Romelis Gahan Zliwa, Taurobam, Samsukarot Trans Business, a Trans Budget, Economic Azalian Zimeda Tobada. სამწუხაროდ დღევანდელი წელი იქნება ძალიან ძიმე ჩვენი მუნიციპალიტეტში მცხოვრები მოსახლეობისთვის და არა მარტო ჩვენი მუნიციპალიტეტისთვის მთელი ქვეყნისთვის. ვინც არის თვითდასაქმებულები, თუნდაც იგივე ბაზრობებში მომუშავეები, იგივე ხელოსნები ვთქვათ ხო, რომლებიც არ არიან ესე ვთქვათ დაფორმებულები და რაღაცა შემოსავალს კარგავენ და ვერ მუშაობენ პრაქტიკულად ასევე რავი რესტორნის მომღერლები და ასე შემდეგ, ნუ არის ბევრი კატეგორია რომლებიც ძალიან სერიოზულ მდგომარეობაში ჩავარდებიან. ჩემის აზრით, ისევ ისე რეგულაციები დაქვს ტრანსპორტი უნდა ტრანსპორტის მოძრაობა უნდა აღდგეს აუცილებლად, იმიტომ რომ ადამიანები კიდევ თქვა გადაადგილების სერიოზული პრობლემა აქვს. ძალიან ბევრი ადამიანი გაჭირვებულია, დარჩენილია უმუშევრად და იმ იმედით რომ ისი გაიხსნებოდა ბაზრობები, მაღაზიები და კლავ დახურულია ეს მოქმედებს ძალიან ცუდად ქართული ხალხის ეკონომიკაზე. საკოორდინაციო საბჭოს მისამართით ოპოზიციის კრიტიკას არ იზიარებენ მართველი პარტიის გორის ოფისში. რაიონულ ორგანიზაციის აღმასრულებელი მდივანი შეზღუდვების განხანგრძლივებას მიესალმება და აცხადებს, რომ მთავრობა მოსახლეობის ჯანმრთელობის დაცვის მიზნით ყველაფერს აკეთებს. ცოტა კლება არის სტაბილიზაციისკენ წავიდა, მაგრამ კორონა არ სადარწასულა, ხო ისევ არის. ადამიანები ავადდებიან, ვაქცინა ჯერ არ აქვს. Ამიტომ საჭიროა რომ გაგზდეს ეს შეზღუდვები იქამდე სანამ უფრო არ გვექნება რაღაცა საშუალება რომელიც მიხედვით რომელთაც ანუ ვაქცინაცია ჩატარდება ან ისე თავად დაიკლებს შეგახსენებთ რომ ქვეყანაში წერტილოვანი შეზღუდვები 28 ნოემბერს ამოქმედა და მისის შემსუბუქება 16 იანვრიდან იგეგმებოდა Kushin Sagamo სხვადასხვა მედია საშუალებებით ასევე სოციალურ ქსელში გავრცელდა მცდარი ინფორმაცია მომღერალ თემურ ციკლაურის გარდაცვალების შესახებ. Თუმცა აღნიშნულის გადამოწმების შემდეგ მალევე გაირკვა, რომ ქართველი მომღერალი ცოცხალია და ის COVID-19-ის დიაგნოზით გორის სამხედრო ჰოსპიტალში მკურნალობს. Როგორი ამ ეტაპზე მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა თემაზე უფრო დეტალურად ჩოდიკო სადაღაშვილი საუბრებს. Ყველასთვის საყვარელ ქართველ მომღერალსა და მსახიობს ჩვენი ინფორმაციით კორონავირუსი დეკემბრის შუა რიცხვებში დაუდასტურდა და მისი ჯანმრთელობის მდგომარეობის გართულების შემდეგ მედიკოსებმა მიიღეს გადაწყვეტილება, რომ მომხდარიყო მისი სტაციონარში გადაყვანა. Დეკემბრის ბოლოს სასწრაფო სამედიცინო ეკიპაჟმა იგი გორის სამხედრო ჰოსპიტალში საკმაოდ მძიმე მდგომარეობაში გადმოიყვანა, სადაც სამწუთებში ციბრძვიან ექიმები მისი სიცოცხლის გადასარჩენად.
თავდაცვის სამინისტროს დაქვემდებარებულ სამედიცინო დაწესებულებაში თემურ ციკლაურის ჯანმრთელობის მდგომარეობის შესახებ სატელევიზიო კომენტარს არაკეთებენ და ამბობენ მხოლოდ და მხოლოდ იმას, რომ მსახიობისა და მომღერლის ჯანმრთელობის მდგომარეობა არის ძალიან მძიმე და იგი იმყოფება რეანიმაციულ განყოფილებაში მართვის სუნთქვაზე. ჩვენი ინფორმაციით ციკლაურის ჯანმრთელობის მდგომარეობის დამძიმება სწორედ კორონავირუსმა გამოიწვია, გამომდინარე იქიდან, რომ მას საკმაოდ ბევრი თანხლები და აავადება აქვს, მათ შორის თემურ ციკლაურს გადატანილი აქვს გულის მიკროინფარქტი. წოხილგვიან ღამით სხვადასხვა მედია საშუალებებით გავრცელდა ინფორმაცია იმის შესახებ, რომ თემურ ციკლაურს გული გაუჩერდა, რამაც მისი გარდაცვალება გამოიწვია, თუმცა ინფორმაციის სამედიცინო დაწესებულებაში გადამოწმების შემდეგ აღმოჩნდა, რომ აღნიშნული ინფორმაცია სიმართლეს არ შეესაბამება და როგორც უკვე გითხარით, იგი ამდრომდე გორის სამხედრო ჰოსპიტალის რეანიმაციულ განყოფილებაში მართვის სუნთქვაზე იმყოფება. ტელეკომპანია დიას სახელით გვინდა ყველასთვის საყვარელ მომღერალსა და მსახიობს თემურ ციკლაურს ჯანმრთელობა ვუსურვოთ და ვიმედოვნებთ, რომ იგი სამედიცინო დაწესებულებას ძალიან მალე გამოჯანმრთელებული დატოვებს. ინტერნეტზე წვდომა პრობლემა, რომელიც დისტანციური სწავლების მთავარ გამოწვევად იქცა. მიმდინარე წლიდან სასწავლო პროცესი ისევ ონლაინ განახდება. კომუნიკაციების კომისიამ გადაწყვიტა, რომ დაარეგულიროს ინტერნეტის ტარიფი მოსწავლეებისა და მასწავლებლებისთვის. ინფორმაციას მოსალოდნელი შეღავათის შესახებ ეხმაურებიან გორის მუნიციპალიტეტში მცხოვრები მოსწავლეები და პედაგოგები. მათემატიკის დავალება მომივიდა მე ტელეფონში. Да хсни айм давалебас математикисас. Сопел халтубанში მცხოვრებმა 12 წლის ნანიკო მელაძემ დღეს გაიგო, რომ კომუნიკაციების კომისიამ გადაწყვიტა დაარეგულიროს ინტერნეტის ტარიფი მოსწავლეებისა და მასწავლებლებისათვის ონლაინ სწავლების პერიოდში. კომისიის გადაწყვეტილებით სატელეფონო კომპანიებს უფლება ექნებათ სკოლის მოსწავლეებსა და მასწავლებლებს 30 დღიანი ვადით 20 გიგაბაიტი ინტერნეტი 10 ლარად შესთავაზონ. Деда ჩემი ვერ იხდის 25 ლარს, იმიტომ რომ არ გვაქვს ის 25 ლარი და ვერ შევდივარ ხოლმე გაკვეთილებზე. მასალას კი ჩამოვრჩი და მე უფრო ტელეფონში მომდის ხოლმე რაღაც მესიჯები, რეები გვაქვს დავალებები და მაგიდან ვიგებ რა როგორ უნდა დავწერო. სოციალურად დაუცველ ოჯახში აცხადებენ, რომ მათთვის ეს დიდი შეღავათია. ნანიკო მელაძის დედა ამბობს, რომ ისინი 25 ლარიანი ინტერნეტ პაკეტით სარგებლობენ, რომელსაც უსახსრობის გამო ხშირად ვერ ყიდულობენ და ამის გამო მისი შვილი ონლაინ გაკვეთილებს სისტემატიურად ვერ ესწრებს. ერთი თვე ისე გარბის, ეს 25 ლარი ისე დაიკარგება ხოლმე, ვერაფერს ვერ ვიგებთ. რომ მესიჯი რომ მოდი სამადა ამ დროს უნდა გადაიხადოთ, ხან აი გადაგვიცდება ხოლმე და აი პატივსა გვცემენ მაინც, რომ აი შეღავათი გავიკეთო, მაგრამ როდემდე შეიძლება ერთი კვირა დაგაცადონ. მე აღარ გოცდია. ამ დროისათვის მუნიციპალიტეტის მასშტაბით 160-მდე მოსწავლე ვერ ესწრება ონლაინ გაკვეთილებს. მიზეზი კი უმრავლეს შემთხვევაში ისაა, რომ მათ ინტერნეტზე წვდომა არ აქვთ. იგივე პრობლემა აწუხებს მასწავლებლების ნაწილს. გორის საგანმანათლებლო რესურს ცენტრში იმედოვნებენ, რომ აღნიშნული ინიციატივით არსებული პრობლემა მოგვარდება და უფრო მეტი მოსწავლე შეძლებს სასწავლო პროცესში ჩართვას. მასწავლებლებსაც აქვთ ეს პრობლემა, მინდა გითხრა და შიგ შემთხვევაში მასწავლებლის პრობლემა უფრო მწვავია ხოლმე, იმიტომ რომ მოსწავლე ამბობს, რომ არა მაქვს და არ შევა და უშოთ გაკვეთილზე დღეს და შევა ხვალდან. ხო, მასწავლებელი ვარდებულია, რომ ყველა მისი გაკვეთილი ჩაატაროს, ხო, ჩანიშნული და მასწავლებლებსაც ძალიან წაადგებათ. კომუნიკაციების კომისიის 2020 წლის 31 დეკემბრის ხდომაზე ასევე გაირკვა, რომ ამ პაკეტის ფარგლებში ჩასართავ აბონენტებს განათლების სამინისტრო განსაზღვრავს. ჯერჯერობით უცნობია, როდის შეძლებენ მასწავლებლები და მოსწავლეები შეღავათიანი ტარიფით სარგებლობას. ახლა კი ვნახოთ რეპორტაჟი გორის მუნიციპალიტეტში მცხოვრები 31 წლის ნინო დვალიშვილისა და მისი 5 წლის შვილის შესახებ, რომელთაც მძიმე დაავადებებთან გასამკლავებლად საზოგადოებისა და სახელმწიფოს მხრიდან დახმარება ესაჭიროებათ. რას თავაზობს ადგილობრივი მერია გასაჭირში მყოფ ოჯახს და რას ითვალისწინებს უწყების სოციალური და ჯანდაცვის პროგრამები?
31 წლის ნინო დვალიშვილის ჯანმრთელობის მდგომარეობა დღითიდღე მძიმდება. სოფელ ზეღდულეთში მცხოვრები მარტოხელაძე და ექიმებმა უთხრეს, რომ მეოთხე ჯგუფის მორბიდული სიმსუქნის დაავადება აქვს და შესაბამისი მკურნალობა ესაჭიროება. დარღვეული ჰორმონალური დისბალანსის გამოწონაში უკონტროლოდ მოიმატა და ჯანმრთელობასთან დაკავშირებული არაერთი პრობლემა შეექმნა. მორბიდული სიმსუქნე მაქვს უკვე მე ჩემი სიმსუქნე უკვე დაავადებებში გადაიზრდება ცოტა ხანში ცოტა სმაძლევენ დროს რომ მე უკვე გულიც აი რო ლაპარაკობ ვიღლები არ შემიძლია ლაპარაკი სიარულზე ხო ზედმეტი ლაპარაკი ან უნდა ვიჯდე და ძირთადად ჩემი ბავში მეხმარება იმ ბავშვის გაზრდაში სულ ჩაცმა ეს არის ეს არის იმიტომ რომ ლაპარაკზეც ვიღლები არამცდუ სიარულზე მე სულ ერთად წნევები მაქვს მაღალი წნევის მატარებელი ვარ. და ახლა უკვე ბუნდოვნად ვხედავ ცალი თვალიდან და მეორე 98% მაქვს მეორეში მხედველობა. გავიარე ყველანაირი კონსულტაცია, მაგრამ მითხრეს რომ აღარ ექმნებარება ჩემი თვალი მკურნალობას უკვე დაგვიანებულია და უნდა გაუფრთხილდე მეორე თვალს. ამიტომ ეს თვალი უნდა ავიკრა. დვალიშვილების ოჯახში ნინო ერთადერთი არაა, რომელსაც ჯანმრთელობასთან დაკავშირებული პრობლემები აქვს. ექიმებმა ასთმის დიაგნოზი დაუსვეს მისი 5 წლის გოგოს, რომელსაც მუდმივი მედიკამენტოზური მკურნალობა ესაჭიროება. იმის გამო, რომ მათი შემოსავალი მცირეა, ისინი სათანადო მკურნალობას ვერ ახერხებენ და დახმარებას გორის მუნიციპალიტეტის მერიას სთხოვენ. დვალიშვილები თავზარაშვილის უწყებას საცხოვრებელი სახლის სახურავის შეკეთების მოთხოვნითაც მიმართავენ. ახლაც ვერ არის კარგად ბავშვი ამ წუთში ამ ფონზეც. ხელება აქვს წეღანაც მეუბნეოდა რომ ვერ ვსუნთქავო კარგათო ამ ყველაფერს რო ისმენ არც ერთი დედისთვის არ არის ის მოსმენა ადვილი ახლა სჭირდება უფრო სეზონური იმუნური წამლები ეს სუნთქვასთან რო არ მივიდეს რამე პრობლემები საოპერაციო მაგრამ ვერ უკეთებ ჯერ ოპერაციას იმიტომ რომ ისი წონა არ ექვემდებარება იმ წონას რა წონასაც უნდა ექვემდებარებოს ეს საოპერაციო ბავშვი ცოტა უნდა კიდე მომატება და სუსტი ბავშვი ვერ იმატებს. სახლიც საკმაოდ შელახულია, კარგად ხედავთ წყალი ჩამოგდის, აი ჭერიც ჩამოიწია უკვე მაღლიდან. ყველა წვიმაზე ჩამოდის წყალი და ტასტი მიდგას მერე იქით. გორის მუნიციპალიტეტის მერიაში გასაჭირში მყოფ ოჯახს დახმარებას სხვადასხვა პროგრამების მეშვეობით სთავაზობენ. თავზარაშვილის უწყებაში განმარტავენ, რომ დვალიშვილებმა პრობლემის მოგვარების თხოვნით განცხადება მერიაში უნდა შეიტანონ. არასრულწლოვანი თუ არის ეს ბავშვი, ამას ჩაერთვება ჩვენი განყოფილება ბავშვთა უფლებათა დაცვის. შეუძლიათ ჩვეულებრივად განცხადებით მოგმართოს, შეისწავლოს ჩვენი სამსახურები მათ სიტუაციას, განვიხილავთ, დავეხმარებით თუ გვაქვს შესაბამისი პროგრამა, თუ გვაქვს შესაძლებლობა. დვალიშვილები იმედოვნებენ, რომ მათი პრობლემები დროულად გადაიჭრება და ახალგაზრდა ქალი და მისი მცირეწლოვანი შვილის მკურნალობა დროულად მოხდება. თუ ეს ასე არ მოხდა, მათი ჯანმრთელობის მდგომარეობა კიდევ უფრო დამძიმდება. Და რა იყო მთავარი დღის განმავლობაში ახალი ამბების ვიდეო კოლაჟი დიასეთერში. უკვე მეორედ ბიძინა ივანიშვილი პოლიტიკიდან მიდის. ქართული ოცნების თავმჯდომარე საზოგადოებას ღია წერილით მიმართავს და განმარტავს მიზეზებს, რატო მიიღო გადაწყვეტილება. წერილის დასაწყისში ბიძინა ივანიშვილი უპრეცედენტო მოვლენად აფასებს ოცნების მესამე ვადით გამარჯვებას არჩევნებში და ამბობს, რომ 2020 წლის 31 ოქტომბრის საპარლამენტო არჩევნებს ისტორიული მნიშვნელობა აქვს. მართველი გუნდი დღეს არსებულ პოლიტიკურ აქტორებს შორის ყველა ნიშნით საუკეთესო და უალტერნატივოა. დარწმუნებული ვარ, რომ ამ ადამიანებით დაკომპლექტებულ გუნდს შეუძლია ჩემი შრომის, ავტორიტეტის და უნარების ღირსეულად ჩანაცვლება. ამიტომაც ვთვლი, რომ ჩემი მისია შესრულებულია. მივიღე გადაწყვეტილება, საბოლოოდ დავტოვო პოლიტიკა და სრულად ჩამოვცილდე მართვის სადავებს. მე ვტოვებ როგორც პარტიის თავმჯდომარის პოსტს, ისე საკუთრივ პარტიასაც და ჩემს 2011 წლამდე. კერძო ცხოვრების წესუბრუნდები, აცხადებს ბიძინა ივანიშვილი. პარლამენტის ფრაქცია ქართული ოცნების თავმჯდომარე მამუკა მდინარაძე მიიჩნევს, რომ ბიძინა ივანიშვილმა ქვეყანაში დემოკრატიული განვითარების შეუქცევადი პროცესი უზრუნველყო. მისივე შეფასებით ბიძინა ივანიშვილის პოლიტიკიდან წასვლის გადაწყვეტილება მიუთითებს, რომ ამ პროცესებში ერთ-ერთი მთავარი ფაქტორი არ უნდა იყოს ერთი კონკრეტული ადამიანი, არამედ ის უნდა უზრუნველყოს დემოკრატიული ინსტიტუტების ერთობლიობა. საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარის მოადგილე კახა კუჭავა აღნიშნავს, რომ ბიძინა ივანიშვილის ეს ნაბიჯი კიდევ ერთხელ მიუთითებს იმაზე, რომ მისი თვითმიზანი ძალაუფლების მოხოჭა არასდროს ყოფილა. ბიძინა ივანიშვილი არის ადამიანი, რომელმაც ამ ქვეყანაში უზრუნველყო
დემოკრატიული განვითარების შეუქმნელი პროცესი. ეს არის ჩვენთვის ძალიან დიდი გამოწვევა და ჩვენ ვფიქრობთ, რომ ამ გამოწვევას უნდა გავუმკლავდეთ და ეს ასეც იქნება. ჩვენ ალბათ დღეს ხვალ ამ დღეების განმავლობაში ძალიან ბევრ აბსურდულ ნარატივს მესის ნახავთ ოპოზიციის მხრიდან. ისინი ეცდებიან, რომ ეს ძალიან ერთი მხრივ თამამი დემოკრატიული მორალური სტანდარტების და დემოკრატიული სტანდარტების შესაბამისი გადაწყვეტილება რამენაირად გააუფერულონ. რაც შეეხება პარლამენტის ერთპარტიულობას, ძალიან გულდასაწყვეტია პარტიისთვის, პარტიული ტელევიზიისთვის, ანუ ნაცმოძრაობას გულისხმობ განსაკუთრებით და მისი კლასტერისთვის, ის რომ საქართველოს პარლამენტში უკვე ორი სხვადასხვა პარტიის წარმომადგენლები არიან, მაგრამ ჯიუტად მეორებენ ისინი მაინც ერთპარტიულობის შესახებ თავის მესიჯბოქს, ამას ვერ გასცენ. ზოგიერთების განცხადებით მათი კლასტერიდან კიდევ უფრო ერთპარტიული გახდა პარლამენტი, ანუ ერთს რომ ერთი დაუმატოთ, ამით კიდევ უფრო გამყარდა ერთი ციფრი, ნუ ასეთ აბსურდში დღეს შეყოლას არ ვაპირებ. აქამდე თუ იმეს მიაჩნია მათ შორის თქვენ, რომ ის არაფორმალური მართული იყო, ეს არის მძიმე შეცდომა. ბატონმა ბიძინა ივანიშვილმა მისი ძალიან დიდი და ისტორიული კვალი დატოვა ქართულ პოლიტიკურ სივრცეში. ამას შეახასებს ჩვენი საზოგადოება კიდევ ეტაპობრივად. ჩემში აღიარებს და თქვი, რომ არ უნდა მიეცეს ერთპარტიული პარლამენტის შემწრების სიახლე. ბიძინა ივანიშვილის მთავარი ამოცანა, საზრუნავი იყო ხალხის და ქვეყნის წინაშე მსახურება. რასაც ის ძალიან დიდი ძალისხმევით ეწეოდა და ახორციელდა თქვენ ყველა მომწრეხართ მისი უპრეცედენტო საქველმოქმედო საქმეებს. ამიტომ მისი ერთადერთი ამოცანა ყოველთვის იყო ხალხის და ქვეყნის სამსახურში ყოფნა. ჩემი ეს ნაბიჯი კიდევ ერთხელ მივთითებს იმაზე, რომ ბიძინა ივანიშვილის მიზანი პოლიტიკაში მოსვლისას არასდროს არ ყოფილა ძალაუფლების მოხვეჭა. ჩვენ გვახსოვს მის პოლიტიკაში მოსვლა და ის დაპირებები, რომელიც დაასრულა ძალადობრივ რეჟიმს და ის მან განახორციელა, ასევე მისი დაპირება, რომ უზრუნველყოფდა, რომ არ იქნებოდა განახორციელებული რევანში, რომელიც ყველა წინა ხელისუფლების სამწუხაროდ ხელწერა იყო ხოლმე და ესეც იქნა უზრუნველყოფილი. მაგრამ რაც ყველაზე მთავარი არის, მოხდა ჩვენი ქვეყნის ძალიან პროგრესული კურსის გაძლიერება ერთპარტიულობასთან დაკავშირებით, ერთპარტიულ პარლამენტთან დაკავშირებით. მაგრამ კითხვები საერთოდ აღარ უნდა არსებობდეს, რადგან პირველ რიგში სამართლებრივად ეს ერთპარტიული პარლამენტი არ არის, მით უმეტეს რომ უკვე მარტო ერთი პარტია აღარ არის წარმოდგენილი და იმედი მაქვს, რომ სხვა პარტიები ძალიან ახლო მომავალში მიიღებენ ამ გადაწყვეტილებას. რაც შეეხება შემდეგ ნაბიჯებს, დაგეგმილი არის პარტიის მხრიდან ამის შესახებ ინფორმაციის გავრცელება და ძალიან ახლო დღეებში თქვენ ყველა მიიღებთ ინფორმაციას, თუ ვინ იქნება ახალი თავმჯდომარე ან რა სახის სხვა ცვლილებები იქნება პარტიის შიგნით. ევროპის საქართველოს ერთ-ერთი ლიდერი გიგი უგულავა ბიძინა ივანიშვილს პოლიტიკიდან წასვლის გადაწყვეტილების მიღების გამო უპასუხისმგებლოს უწოდებს. მისი შეფასებით უკიდურესი უპასუხისმგებლობაა და სისუსტია, როდესაც გარბი ხარ მაშინ, როდესაც ქვეყანაში პანდემია, ხოლო პასუხისმგებლობა შენზე და შენს მიერ მოყვანილ ადამიანებზეა. დღევანდელი წერილი არსებითად არაფერს არ ცვლის იმ გაგებით, რომ მე შორს ვარ იმ კონსპირაციის გარო, დავიწყო ახლა, რომ ბიძინა ივანიშვილი თავს გვაჩვენებს თუ მართლა მიდის. თავისთავად ცხადია, რომ სანამ მორიგი მთავარი პროკურორი შოთაძე ან რომელიმე რუსიძე მისაღებში იდგება ესე სქელი საქაღალდეებით, ვინ დაიჭირონ და ვინ გამოუჭრონ ციხიდან, ძალაუფლება ისევ ივანიშვილის ხელში იქნება. ამ თვალსაზრისით რა თქმა უნდა არაფერი არ შეიცვლება და ნურანაირ ილუზიას ნუ შევიქმნით. ამიტომ ივანიშვილის დღევანდელი განაცხადი არის უკიდურესი უპასუხისმგებლობის და სისუსტის გამოვლინება. უპასუხისმგებლობაა, როდესაც ქვეყანას 8 წელიწადი მართავ მილიარდერი და შენი მართველობის შემდეგ გასამაგებული ვალი ხდება, რჩება ქვეყანას და ჩვენ შვილებს და შვილიშვილებს გადასახდება. უკიდურესი უპასუხისმგებლობაა, როდესაც შენი მართველობის დროს პრაქტიკულად ორნახევარჯერ დევალვირდა ეროვნული ვალუტა, რამაც მოსახლეობის უდიდესი ნაწილი გააღარიბა და უბედურ დღეში ჩააგდო. უკიდურესი უპასუხისმგებლობაა და სისუსტეა, როდესაც გარბი ხარ მაშინ, როდესაც ქვეყანაში პანდემიაა და როდესაც პასუხისმგებლობა ფაქტობრივად მიტაცებულია, ეს თუ არ ამას ამწუთას არ აქვს მნიშვნელობა, შენზე არის და შენს მიერ მოყვანილ ადამიანებზეა.
Bolo 24 საათში გამოვლინდა ვირუსით ინფიცირების 551 ახალი დადასტურებული შემთხვევა. ამის შესახებ უწყებათა შორის საკოორდინაციო საბჭოსთან არსებული ოპერაციული შტაბის უფროსის მოადგილემ ბერდია სიჩინავამ თავრობის ადმინისტრაციაში გამართულ ბრიფინგზე განაცხადა. Მან კორონავირუსთან დაკავშირებით 11 იანვრის მდგომარეობით არსებულ უახლეს სტატისტიკურ მონაცემებზე ისაუბრა. Სამწუხაროდ ბოლო 24 საათში გვაქვს ვირუსით გარდაცვალების 23 ახალი შემთხვევა. Pandemiis gavtselebidan dghemde ki virus jamshi 2796 piri emtsqvebula. Dghes kveqanashi gamovleneli infitsirebis 551 akhali shemtkhovidan dedakhalakisa da regionebis mikhedvit machuneblebis shemdegi sakhit gamoiqureba. Tbilisi dafiksirebulia akhali dadasturebuli 196 shemtkhova, Acharis regionshi 62, Imerechi 84, Kvemo Kartlshi 24, Shida Kartlshi 14. Gurjaši 13, Samigrilo Zemosvanči 48, Kahechi 41, Cxetam Tijaneči 41, Samcxe Javaheči 23, Rajalič Kumsa da Kremosvanči 5 ახალი შემთხვევა. Ამ ეტაპზე მძიმე პაციენტია 840 პირი, ხელოვნური სუნთქვის აპარატზე ამ ეტაპზე იმყოფება 251 პაციენტი. Ამ ეტაპზე არც ერთი ჩინური ვაქცინის შემოტანა ქვეყანაში არ განიხილება. Ამის შესახებ ჯანდაცვის მინისტრის მოადგილემ თამარ გაბუნიამ საკოორდინაციო საბჭოს დასრულების შემდეგ განაცხადა. Როგორც გაბუნიამ აღნიშნა, ქვეყანაში ვაქცინების მისაღებად საჭირო ინვენტარიც მზადა და მათი შენახვის მაციურებიც. საქართველო ვაქცინაციის პროგრამისთვის განიხილავს ამ ეტაპზე მხოლოდ იმ ვაქცინებს, რომლებთაც აქვს ან მკაცრი მარეგულირებელი ორგანოების ავტორიზაცია, მკაცრი მარეგულირებელი ორგანოები განისაზღვრება ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაციის მიერ და შედის ამ ჩამონათვალში 35 ქვეყანა, მაგალითისთვის ეს არის ამერიკის წამლის და კვების აგენტო, გერმანიის მარეგულირებელი, ევროპის მარეგულირებლები და ნუ აქ არის ეს ჩამონათვალი უკვე განსაზღვრული. მხოლოდ ამ ვაქცინებთან დაკავშირებით არის მოლაპარაკება და ჯანმოს პრეკვალიფიცირებული ვაქცინა შეიძლება იყოს ის ვაქცინა, რომელსაც საქართველო განიხილავს გამოყენებისთვის. ამ ეტაპზე ჩინური ვაქცინა არც ერთი, სინოვაკი და სინოფარმი არის ჩვენთვის დღეს ცნობილი ყველაზე წინწასული ვაქცინები იმ ჩამონათვალიდან, რომელიც შესაძლოა ჩინეთში გამოიყენება. აქედან არც ერთი ჯერჯერობით არც მკაცრი მარეგულირებლების მიერ არ არის აღიარებული და არც ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაციის მიერ არ არის პრეკვალიფიცირებული. ამიტომ ჩვენ რასაც განიხილავთ, ეს არის Pfizer-ის ვაქცინა, ამ ეტაპზე მაქვს საუბარი. Pfizer-ის ვაქცინა, AstraZeneca და Moderna, რომელიც ასევე არის ის კანდიდატი ვაქცინა, ვინც შესაძლოა ქვეყანამ გამოიყენოს და ესეც არის ასახული გეგმაში. ჩვენ ინფრასტრუქტურული მზაობა დღესაც როგქონდეს ჩვენ Pfizer-ის ვაქცინა სამ ქალაქში, ანუ დიდ ქალაქებში, თბილისი, ქუთაისი და ბათუმი არის ის ტექნოლოგიური შესაძლებლობები მინუს 80 გრადუსზე ტემპერატურის მქონე მაცივრები, სადაც შესაძლებელია ამ ვაქცინების შენახვა. ვაქცინების შესანახი ამგვარი, ნუ მაცივარი, რომელიც კულტურების შესანახად გამოიყენებოდა, არის ლუგარის ლაბორატორიის ცენტრალურ ოფისში და ასევე მის ფილიალებში და ასევე არის ტუბერკულოზის და ფილტვის დაავადებათა ეროვნულ ცენტრში, რადგან ეს ლაბორატორიები არის მაღალტექნოლოგიური და ამ ტიპის აღჭურვილობა, ანუ პრობლემა ეს არ არის და არც ძვირი არ გირს ეს მაცივარი იმდენად, რომ ჩვენ ვერ შევძლოთ შესყიდვა მოკლე ვადაში და ამ მიმართულებითაც მუშაობა დაწყებულია. წინასწარი მოკლევით დაახლოებით $23,000 არის ერთი ამნაირი ამ ტიპის მაცივრის ღირებულება და ამდენად დამატება თუ დაგჭირდა, ამასაც შევიძენთ. ქვეყანაში არსებული წერტილღვანი შეზღუდვები და დაწესებული რეგულაციები 1 თებერვლამდე შენარჩუნდება. ამის შესახებ ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრმა ნათია თურნავამ განაცხადა. მისი თქმით, 1 თებერვლამდე არსებულ პერიოდს ხელისუფლება ბიზნეს სექტორის წარმომადგენლებთან აქტიურ შეხვედრებში გამოიყენებს, რათა თებერვალში უსაფრთხო გახსნა უზრუნველყოს, როგორც ტრანსპორტის, ასე ბიზნესის მიმართულებით. კიდევ ერთხელ განმარტავრო, 1 თებერვლიდან რა რეჟიმი ამოქმედდება, ამაზე ჩვენ ვიმუშავებთ ამ დარჩენილ 2-3 კვირაში. ყველაზე დიდი ალბათობა არის ვაჭრობა, იმიტომ რომ ვაჭრობამ უკვე დაამტკიცა, რომ მათ შეუძლიათ ძალიან კაცრად დაიცვან წესები, თუმცა აი ამ დღეებში მათთან კიდე ვიმუშავებთ. ვჯელობთ მუნიციპალურ ტრანსპორტზე მეტი კონკრეტიკა გამოიკვეთება ამ დღეებში. ახლა რა მოცემულობა უნდა იყოს? უნდა იყოს
დაღმასვლა ყოველდღიური ინფიცირების სტატისტიკაში. დღესდღეობით ჯერჯერობით მაინც მაღალი რიცხვი არის 1500-დან 2000-მდე მერყეობს და ჩვენ უნდა დავინახოთ, რომ ამ სტაბილიზაციას და პროგრესს არაფერი დაემუქრება. მაგრამ ვჟელობთ აქტიურად, ძალიან კარგად გვესმის ახლა, რომ ასე ვთქვათ, ბიზნესის ამოქმედება დროული არის ასევე ჩვენთვის ძალიან კრიტიკული საკითხი, არანაკლებ მნიშვნელოვანი, ვიდრე პანდემიასთან ბრძოლა. პანაში არსებული ეპიდვითარება იქონია თუ არა გავლენა დაწესებულმა შეზღუდვებმა COVID სტატისტიკაზე, ასევე კორონავირუსის ახალი შტამბი, რეინფიცირების საფრთხე და მოლნუპირავენი გრიპის საწინააღმდეგო პრეპარატი, რომელიც შესაძლოა COVID-19-თან ბრძოლის მთავარი იარაღად იქცეს. ამ და სხვა საინტერესო თემებზე დიას ეთერში ექიმი გიორგი ღოღობერიძე ისაუბრებს. დიახ, ჩვენი სტუმარია ექიმი გიორგი ღოღობერიძე, რომელიც შეაფასებს დღეს არსებულ ეპიდვითარებას ქვეყანაში და ისაუბრებს ასევე იმ სიახლეების შესახებ, რომელიც უკავშირდება ახალ შტამს და კვლევებს COVID-19-თან დაკავშირებით. მოგესალმებით გიორგი, პირველ რიგში მადლობას გიხდით იმისათვის, რომ იღებთ გადაცემაში მონაწილეობას და აქვე დაგისვამთ პირველ შეკითხვას დასაწყისისათვის. მოდით შევაფასოთ დღეს არსებული ეპიდვითარება ქვეყანაში. გამარჯობა. ისთვის დღეს ჩვენ ასე რომ ვთქვათ, მდგომარეობა დეკემბერთან შედარებით არის უფრო მსუბუქი. დეკემბერში იყო ძალიან ძალიან ძიმე მდგომარეობა, ძალიან ბევრი ინფიცირებული იყო და გაცვლების ძალიან ბევრი შემთხვევა იყო. ისეთი მდგომარეობა იყო, რომ ხალხი ვერც კი ვიდოდა კლინიკაში. დღეს ეს მდგომარეობა უკვე აღარ გვაქვს, ანუ უკვე შემსუბუქდა და ფაქტობრივად უკვე დაიწყო კლება. თუმცა მიუხედავად აი ამ კლებისა, ხომ ანუ აი ვთქვათ, შემოდგომასთან შედარებით მაინც მაღალი ჩება ეს რაოდენობა. აი, რომ თქვათ გიორგი, რამ გამოიწვია დაუშვათ კლება, ან პირიქით დეკემბერში მატება რას უკავშირდებოდა და შემდეგ კლება? ეს არის ტესტირების გამო დაიწყო, დაუშვათ მუდმივი ტესტირების გამო დაიწყო კლება, თუ იმ შეზღუდვების გამო, რომელიც დღემდე მოქმედია? ზოგადად შეზღუდვები არის ყველაზე ეფექტური გზა ამ ვირუსის გავრცელების შეჩერებისა. იგივე რო ავიღოთ ჩვენ ჩინეთის ხომ, ჩინეთის მუშაობ ძალიან მკაცრი შეზღუდვები და მაგის ხარჯზე მდგომარეობა ძალიან არის დასტაბილურებული. იგივე შეიძლება ითქვა სხვა ქვეყნებზეც, საფრანგეთსა და დანარჩენებზე. ანუ იმის გამო, რომ სწორედ რომ ამ ერთადერთ იარაღს მოაქვს ეს შემცირების სტატისტიკა და ეს არის საკუთრივ იზოლაციის წესების დაცვა. და შეზღუდვებზე ჩვენ ვახსენეთ, რომ იტლო დაუშვათ ვირუსის შემთხვევებმა, მაგრამ სწორედ შეზღუდვების დროს დაფიქსირდა ვირუსის ახალი შტამი. აი, ამასთან დაკავშირებით რა შეგვიძლია ვთქვათ, რამ გამოიწვია ზოგადად ვირუსის მუტაცია, როგორ ხდება ვირუსის მუტაცია, რამდენად საშიშია ის მოსახლეობისათვის მუტირებული ვირუსი, ესე ვთქვათ? კი ბატონო, იმ ადამიანს, რომელიც იყო 50 წელს გაცილებული მამაკაცი, ჰქონდა კონტაქტი უცხოებთან და სწორედ როგორც ამბობენ, სწორედ მისგან მიიღო ეს ბრიტანული შტამი. ზოგადად მუტაცია ყოველთვის ხდება ვირუსებისა. მუტაცია იმიტომ ხდება, რომ უბრალოდ ზოგჯერ ვირუსი ვერ აღიხებს გადაიწეროს საკუთარი ინფორმაცია და უშევს შეცდომებს და ამ შეცდომებს ჩვენ ვძახით მუტაციებს. ის ჩვენთვის შეიძლება იშვიათად იყოს საზიანო, იმიტომ რომ შეიძლება ვირუსი გახდეს უფრო ვერაგი. მაგრამ ამის საბათობა ძალიან ძალიან მცირეა. ახლა ამ მუტაციის ფონზე დაავადება არ შესვლა სიმძიმის კუთხით, იგივეა ყველაფერი აბსოლუტურად. უბრალოდ ის პრომ რავდება ახლა ადამიანის ცხვირხაში უფრო სწრაფად, ბევრი გროვდება და ამიტომ შეიძლება უფრო ადვილად გავრცელდეს სხვა ადამიანებზე. მაგრამ თუ ჩვენ გავიკეთებთ ნიღავს, კვალდავიცავთ იმავე წესებს, რაც საქამდე, შეიძლება ითქვას, რომ მას არ უნდა ჰქონდეს რაიმე გადატეხი ეფექტი. აი, გავრცელებული არის მოსაზრება, რომ ვინც უკვე დაამარცხა კორონავირუსი, მას აქვს ნაკლები შანსი, რომ დაინფიცირდეს ახალი შტამით, ან საერთოდ არ დაინფიცირდება. რამდენად ზუსტია ეს მოსაზრება? ისინი, ვინც არიან უკვე COVID გამოჯანმრთელებულები, ასე ვთქვათ, რამდენად არიან იმ საფრთხის ქვეშ, რომ მუტირებული ვირუსი შეხვდეთ? ზოგადად ამ მუტაციებს ჩვენ ხშირად მოვისმენთ და ის როგორც წესი ისე არ ცვლის ვირუსის აგებულებას, რომ უკვე COVID მოხდილმა ადამიანის იმუნური სისტემა ვერ მოახერხოს მისი განიტრალება. ის ანტისხეულები და ტელიფოსტები კვლავ მოახერხებენ ამ ვირუსის დათქმას, ამიტომ ასე ვთქვათ, ადამიანი შეიძლება დაინფიცირდეს, მაგრამ მას დაავადება არ დაემართება და აი ამ დაავადების განვითარების ალბათობა არის დაახლოებით 3-100%. დიახ, გიორგი, აი სტატისტიკას განვაგრძობთ ისევ.
რეინფიცირების შიში. ეს არის დავუშვათ იგივე ჩემს სამეგობროში, ვისაც მოუწია COVID-19-ის დამარცხება. თითქმის ყველას აქვს რეინფიცირების შიში, რომ ხელახლა გაუმეორდება, თუმცა მე როგორც ვიცი, სტატისტიკა არის საკმაოდ დაბალი ამის. მოდი აი ამაზე ვისაუბროთ, რამდენად არსებობს შანსი და ის სტატისტიკასაც რომ შევეხოთ, რამდენად დიდია მაჩვენებელი მსოფლიოში რეინფიცირების შემთხვევებისა და გარდა ამისა, კიდევ ერთი მოსაზრება, რომელიც არის, ეს არის ის, რომ ადამიანი, რომელიც ამარცხებს კორონავირუსს, გამოირჩევა შემდეგ უკვე იმუნიტეტით ამ დაავადების მიმართ. რეალურად ესეა თუ არა მართლაც? კი ბატონო, იმუნიტეტი დიდხანს რჩება. Ну, ახალ დღეს რაც გვაქვს ხერხი, ეს არის ის, რომ ის შეიძლება გაგრძელდეს 8 თვე, შეიძლება 1 წელი ციტოს. Макрам ის როგორ რაღაც არის, რეინფიცირების ავათობა არის ძალიან ძალიან დაბალი, სწორედ აი ამ იმუნიტეტის გამო. ახლა არის დაფიქსირებული დაახლოებით 90 მილიონი შემთხვევა აღწერილი სულ COVID ინფექციისა. აქედან აი შესწავლილი და დადასტურებული რეინფიცირების შემთხვევები იყო სულ რაღაც აი 30-მდე, ანუ ის გამიტა რომ 90 მილიონში 30 კაცს ჰქონდა აი ნამდვილად რეინფიცირების შემთხვევა. ძალიან შეუათია. და ნუ ანტისხეულებით თავის საქმეს აკეთებს, შეგვიძლია ვთქვათ, რომ ეს 8-10 თვე მაინც დაცულია ადამიანი დიდი ავათობით. და ძალიან სასიამოვნო სიახლე, რომელზეც უნდა ვისაუბროთ, ეს არის პრეპარატი მოლნუპირავი, მოლნუპირავირი ბოდიშით, რომელმაც შესაძლოა ესეთი დადებითი აფეთქება მოახდინოს, ის ჯერ კიდევ კვლევის პროცესშია. აი ამ კვლევებზე რომ ვისაუბროთ და რატოა კარგი ეს პრეპარატი, ანუ რა შეიძლება რომ გამოიწვიოს მან? როცა კორონავირუსი იჭრება ადამიანის ორგანიზმში, მისი ერთადერთი ამოცანა ის არის, რომ რა შეიძლება გამრავლდეს და საკუთარი თავი წარმოქმნას მილიარდობით. და ამ მონოპირავირის შემთხვევაში მედიკამენტის მოქმედების მექანიზმი სწორედ რომ ამას ეწინააღმდეგება. მისი ამოცანა არის, რომ ვირუსმა ვერ გამრავლდეს და ვერაფერი ვერ გამოიწვიოს საერთოდ. ჯერჯერობით ეს სამარი არის ექსპერიმენტული, მას ატარდება კვლევები ახლა ამერიკაში. ის შეისწავლეს ევროპულ ცხოველებზე და ნახეს რომ აი ამ წვინების ინფიცირების შემთხვევებში, როცა აცლებდნენ მედიკამენტს, გადაცემა ერთი ცხოველიდან მეორეზე აღარ ხდებოდა. ანუ შეიძლება ითქვას, რომ ეს მედიკამენტი არა მარტო გამოიყენება ამ ცხოველებს ამ ექსპერიმენტში, როგორც სამკურნალო საშუალება, ასევე საპრევენციოც, იმიტომ რომ მისი მიღების შემთხვევაში ცხოველი. აი, შედეგს რამდენ ხანში იძლევა ამასაც რომ ხაზი გაუსვათ, გიორგიან? მიღებიდან რა? მიღებიდან 24 საათში, ანუ ხა წარმოიდგინეთ, რომ ამ კვლევებმა ადამიანებს გაამართლოს, ხო? მაგ შემთხვევაში ადამიანის დალევს, თქვა, დაინფიცირებიდან პირველ 24 საათში და ის უკვე აღარ იქნება არც დაავადების მქონე და აღარც გამავრცელებელი ამ დაავადებისას სხვებზე. მაგრამ ამ მედიკამენტმა გაიარა ჯერჯერობით პირველი ფაზა და შემოსა მისი უსაფრთხოება, თითქმის ამთავრებს მეორეს და იწყებს მესამე ფაზასაც იმავდროულად. ძალიან ბევრი წამალი მესამე ფაზას ვერ გადის, ამიტომ ჯერ მაინც ასე რომ ვთქვათ, იმედის დონეზე ვრჩებით. შეიძლება ჩვენ ვერც დერასდროს ვერ ვიხოთ ეს წამალი, თუმცა რო გაიაროს მაგ მესამე ფაზა წარმატებით, ჩათვალეთ, რომ COVID-ის პანდემია დამარცხებული იქნებოდა. და ხაი მესამე ფაზასთან დაკავშირებით თქვენ აღნიშნეთ, რომ ბევრი წამალი ვერ გადის. რეალურად თუ ეს წამალი არსებობს, თუ ეს არის დავუშვათ პირველი ორი ფაზის შემთხვევაში დადებითი თვისებების მატარებელი. აი მესამე ფაზაში რა ხდება ისეთი, რომ შეიძლება ეს წამალი ვერ მივიღოთ? მეორე ფაზის ამ მედიკამენტის რა დოზა შეიძლება ადამიანს რომ ეფექტი იყოს, მეორე ადგენს მის უშუალო სარგებელს და მესამე ადგენს გვერდ ეფექტებს. ეს მეორე ფაზაზე იყო საუბარი. რაც შეეხება მესამე ფაზას, მაგ ფაზაში თკინდება მისი გამოყენება სხვა მედიკამენტთან შედარებით, ანუ უფრო მომგებიანია ჩვენთვის, თუ იგივე ეფექტის ჰქონია რაც სხვები, ანუ იდეაში არაფერი განსაკუთრებული. ანუ სწორედ რომ მესამე ფაზა ადგენს ძალიან მნიშვნელოვან როლს მისი გამოყენება ცვლის მდგომარეობას, თუ არ ცვლის. და გიორგი, ისევ ამ პრეპარატთან დაკავშირებით კითხავ, მე როგორც ვიცი, ეს არის პრეპარატი, რომელიც ჩვეულებრივი გრიპის სამკურნალოდ იყო შექმნილი. რეალურად ეს არის გაყიდვაში, არ არის გაყიდვაში? ანუ ეხლა თქვენი საუბრიდან გამომდინარე ხდები, რომ ჯერ კიდევ აქვს გასავლელი კვლევები იმისათვის, რომ ზოგადად გაყიდვაში ჩაესვას თუ უშუალოდ აი კორონავირუსთან მიმართებაში იქნეს გამოყენება. ამერიკამეს საქართველოს ვერ ნახავთ. სამცხოვრთ ეს არის შეובה საქართველოსში, თუმცა ინდოეთში არის ძალიან წარმატებით გამოყენებადი.
Ანუ არ გაყიდვაში ინდოეთში? ინდოეთში კი, ჩვენთან არ. მშვენიერია, ვიმედოვნებ, რომ ეს იქნება ის ამალი, რომელიც რეალურად გამოიყვანს ამ COVID სტრესის გან მსოფლიო მოსახლეობას და აი ბოლოსკენ რომ წავიდეთ, იგეგმება შეზღუდვების შემსუბუქება, რაც თავისთავად გამოიწვევს იმას, რომ ხალხი ისევ გავა დაუშვათ ნაწილი ვერ გააკონტროლებს იგივე პირბადის მოხმარების წესების დარღვევის ფაქტები შეიძლება იყოს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მოკლედ მათთვის რეკომენდაციები იმ ადამიანებისათვის, რომლებიც სულ მალე შეზღუდვების შემსუბუქების შემდეგ ისევ გავლენ ქუჩაში თავისუფლად მაღაზიებში და ასე შემდეგ. რა რეკომენდაციებს ვაძლევთ მათ? შეზღუდვების შემსუბუქებას გეგმავენ დაახლოებით პირველი თებერვლისთვის, ანუ ახლა გეგმებოდა, მაგრამ გადაიტანეს პირველი თებერვლისთვის. ანუ რა თქმა უნდა, შეზღუდვები ეს არის, რა თქმა უნდა, ჩვენი აი ყველაზე ეფექტური გზა რო აკონტროლოთ ვირუსის რაოდენობა, მაგრამ მეორე მხრივ ამ ხალხის ფინანსურ მდგომარეობასაც ასე უნდა შევხედოთ, ხო, ანუ სიგარებეში ამოხდება ახლა ადამიანს სული თუ ვირუსის მოქმედებით, ამას ალბათ ასეთ მნიშვნელობა სიგნალის კუთხით არ აქვს. ამიტომ შეიძლება და შემსუბუქდეს პირველი თებერვლიდან, ნუ ისე მაინც რომ ადამიანებმა ფინანსური სარგებელი რაღაცა მაინც ნახონ საკუთარ ცხოვრებაში, თუმცა ეს შეზღუდვების მოხსნა და შემსუბუქება უნდა იყოს გაცილებით კონტროლით, რომ ისევ არ გამექცეს ამ დაავადების გავრცელება კრიტიკულ ფორმებში. აი რეკომენდაციები ისევ რომ ჩამოთვალოთ იგივე სოციალური დისტანცია, ან რაიმე განსაკუთრებული რეკომენდაცია ხომ არ ემატება დაუშვათ იმ ცვლილებებიდან გამომდინარე, რომელიც ამ დროისათვის არსებობს უკვე. აი ტესტირებებთან დაკავშირებითაც მე როგორც ვიცი, ყველა მოსახლეობას მაინც უჭირს მისვლა იქამდე, რომ გაიკეთოს ტესტი. ეს რამდენად მნიშვნელოვანია იყო? ყველაფერი ერთად რომ მოვაქციოთ შემაჯამებელ დასკვნაში. იმიტომ ეს ახალი შტამი, რომელიც დაფიქსირდა ჩვენთან, ხო, ანუ რახან ტოვებს ძალიან დიდ საფრთხეს, რომ შეიძლება ძალიან მალე გავრცელდეს, ამიტომაც არის რომ პირველი თებერვლის შემდეგაც სასურველია კვლავ ისევ რომ ჩვენ დავიცვათ დისტანციის წესები, ხელის დაბანა 20 წამზე მეტი ხნის განმავლობაში, ნიღბის დარება, სწორი ნიღბის დარება, ასე თავშეხესგან თავის შეკავება, მისვლა მიმოსვლის შემცირება და ასე შემდეგ. რაც შეეხება ასე ვთქვათ სხვა რეკომენდაციებს, აქ რაიმე დამატებითი მკურნალობა არ იგმება, სავარაუდოდ მაგ პერიოდისთვის ასევე დაიწყება ალბათ ნენელა უკვე ვაქცინის შემოსვლაც და ესეც ასევე იქონიებს ეგავლენას დაავადების გავრცელებას. ძალიან კარგი. კიდევ ერთხელ დიდ მადლობას გიხდი იმისათვის, რომ მიიღე გადაცემაში მონაწილეობა. დაგემშვიდობებით გიორგი წარმატებულ საღამოს გისურვებთ. ასეთი გახდათ 11 იანვარი დიას ეთერში. მე ხვალამდე დაგემშვიდობებით, მშვიდობიან ღამეს გისურვებთ. ნახვამდის.